მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ წინაშე კლასიკური ტარო, ტარო რაიდერი და მინდა შევეკითხო ტაროს თქვენთვის. რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენზე? როგორი ქალი ხართ მისთვის? რას ფიქრობს? რა ინტერესი აქვს თქვენს მიმართ? რას აპირებს? აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. Раз пикрот чапикребули пировнеба ткензе. მოახდინეთ კონცენტრაცია, ყურადღების კონცენტრირება დასტის მიმართ, ვისაც აინტერესებს ამ თემაზე პასუხის გაგება. რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენზე? მოდით ნახოთ, აბა რას ფიქრობს. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა, თქვენ აი ორივეს, რა სიტუაციაში ხართ? აბა ვნახოთ. აქ ჩანს გრძნობები, რომელიც არის თქვენ შორის. ეს არის სულის ზეიმი. აბა ვნახოთ. ეს გასაგებია, მაგრამ თვითონ ურთიერთობა, აბა ვნახოთ, დამოკიდებულება ერთმანეთთან. შეიძლება ადამიანები იყვნენ შეყვარებულები, მაგრამ დროებით დაპაუზებული მათი ურთიერთობა, დროებით ნაწყენები იყვნენ ერთმანეთზე. აი ნახეთ, თქვენი მდგომარეობა ჩანს. თქვენი არ იცით, როგორ მოიქცეთ ამ სიტუაციაში, როგორ დაიბრუნოთ ეს პიროვნება, როგორ განაახლოთ ეს სიტუაცია, ეს ურთიერთობა. აბა ვნახოთ, ის რას ფიქრობს თქვენზე, ხო? ის რას ფიქრობს, აბა? ეს ჩვენი საუბრის ძირითადი თემა. ის რას ფიქრობს თქვენზე? ის რას ფიქრობს? ის კმაყოფილია, მინდა გითხრათ, და გამარჯვებულია ამ სიტუაციაში. გამარჯვებულია ამ სიტუაციაში და მაგრამ არ შეგეშინდეთ. არ შეგეშინდეთ ეს ადამიანი დაბრუნდება თქვენ ცხოვრებაში. აი ნახეთ, თქვენ მისთვის როგორი ძვირფასი ხართ. ეს არის თამაში. როგორი თამაში შეიძლება იყოს მოსიყვარული ადამიანებს შორის? თქვენ მნიშვნელოვანი ქალი ხართ მისთვის. აბა რას ფიქრობს ეს პირო? როგორ უყვარხართ? მოდით ნახოთ, აბა. ეხლა ამ ეტაპზე ნაწყენია ამ ეტაპზე ჩემო კარგო და მინდა გითხრათ, რომ ცოტა არ იყოს შეყვარებულ ადამიანს ასეთი განაწყენება არ შეფერის. ნახოთ, აბა, იცით როგორია, როგორ ნაწყენია, რომ აი მე მაგას ვასწავლი ჭკუას, რაღაც აი ესე ფიქრობს თქვენზე, გესმით? მე მაგას ვასწავლი, როგორ უნდა დამელაპარაკოს, მე მაგას ვასწავლი, როგორ უნდა მომეპყრას, მე მაგას ვასწავლი, როგორ უნდა მომექცეს, აი ესე. აი სულ აი ამაზრებს, იტრიალებს ტვინში, ეს აზრი უტრიალებს და თითქოს აი რაღაცნაირად გჟით. მაგრამ ეს არის დროებითი დამსჯელი, ასე ვთქვათ, მისი ტაქტიკა. მას მიაქვს თქვენგან ენერგიები, აი ეხლა ამ ეტაპზე თქვენგან მიაქვს, აი შეიძლება ითქვას ენერგო ვამპირის სახით ჩანს და თქვენ ჩანხართ ემოციურად დათრგუნული. ეს პიროვნება, მინდა გითხრათ, შემოდგარი პიროვნება ცოტა არ იყოს, არ არის სერიოზული, იცით? რაღაც აი ასეთ კინკლაობებს და ასეთ კონფლიქტებს დიდ მნიშვნელობას ანიჭებს. თამაშობს, შეიძლება ითქვას, თამაშობს ემოციებზე და გრძნობებზე. ნახოთ, აბა, მისთვის, მის თვალში როგორი ქალი ხართ თქვენ, ნახოთ. მის თვალში თქვენ ხართ ძალიან სექსუალური ქალი, ძალიან მიმზიდველი ქალი, ძალიან მომხიბლავი ქალი. ისეთი, როგორიც ჭირდება მას. აბა ვნახოთ, რასაც ქვია სულიერების დონეზე. აბა ვნახოთ, როგორ უყვარხართ მას, თუ ეს მას შეუძლია საერთოდ ეს სულიერების დონეზე შეყვარება.
სულიერების დონეზე. ის უპირატესობას ანიჭებს უფრო მაინც ფიზიკურ კავშირს, ფიზიკურ ლტოლვას. თუმცა ძალიან კარგად გრძნობს თავს თქვენთან. ვნახოთ აბა, ესე იგი მენტალურ დონეზე, აი რო იყვნენ წელზევით, აი გრძნობებით, გონებით, გულით, სიყვარულის პერსპექტივა თუ ჩანს მისგან. მას ეს არ შეუძლია ამ ეტაპზე. არ არის მზად, იცით, სულიერად არ არის ესეთი, ესეთ მაღალ დონეზე სპიროვნება. თითქოს კიდევ აკლია გაზრდა. შეიძლება 40 წლის იყოს, მაგრამ შეიძლება 40 წლის ასაკშიც არ იყოს გაზრდილი ადამიანი. მაგრამ არა, 40 წლის არ არის, უფრო ახალგაზრდაა. ამ პიროვნებას აკლია სულიერი სიმდიდრე. მას არ შეუძლია სულიერად შეყვარება გესმით. ის უფრო ფიზიკურად ფიქრობს, ფიზიკურ ტოლვაზე ფიქრობს. აბა ნახოთ თქვენი გზნობები მის მიმართ. თქვენი გზნობები მის მიმართ. მე ახლა ამ არკანის მიხედვით ვიტყოდი, რომ თქვენი ფეხბზიმობა ჩანს აქ და თქვენი სევდა ჩანს აქ. მაგრამ თუ ვთქვათ ფეხბზიმობა არ არის, მაშინ ვიტყოდი, რომ ესე მეორე ვარიანტიც განვიხილოთ, მოდით. რომ ამ თქვენ საუბარი გაქვთ ვიღაცა თქვენს ახლობელ პიროვნებასთან, რომ რაღაცნაირად დაალაგოს ეს სიტუაცია თქვენ შეყვარებულ მამაკაცთან. მოდით ნახოთ ახლა რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ ამ ურთიერთობაში. აი ნახეთ, ორივეს გაქვთ სურვილი ერთად ყოფნის, მაგრამ თქვენ შორის არის პრობლემები. თქვენ შორის არის ფიქრები, აზრები, თითქოს ერთმანეთს ეკიშპები, თითქოს ერთმანეთს რაღაცნაირად აღიზიანებთ, რომ ნუ ზოგიერთ შემთხვევაში აი ასეთი ქმედება რაღაც მაზოხისტურ ქმედებად აღიქმება. იმიტომ რომ შეყვარებულებს საერთოდ ახასიათებთ, კი ბატონო, როგორ უფრო საინტერესო რო გახადონ, გესმით, უფრო საინტერესო რო გახადონ ურთიერთობა. ხო, აი მინდა ჩამოვაყალიბო ხო ჩემი სათქმელი. ისინი ერთმანეთს აბრაზებენ, ასე ვთქვათ, კონფლიქტური რაღაც სიტუაციებს ქმნიან, კონფლიქტურ სიტუაციებს შორდებიან, მერე ენატრებათ და მერე შემდეგ ისევ რაღაც ახალი ლტოლვით, ახალი მიზიდულობით ხვდებიან ერთმანეთს. ხომ გესმით? და აი ესეთი შეხვედრა არის ძალიან ისეთი მაღალ დონეზე, ასე ვთქვათ, სასიყვარულო ურთიერთობა. ხო, აი სწორედ ასეთი ურთიერთობა ეს თქვენი. ეხლა რა ეტაპსაც გადიხართ თქვენ, ხო? თქვენ რა ეტაპსაც გადიხართ, სწორედ აი ეს არის დაპაუზებული ურთიერთობა. თქვენ არ იცით როგორ მოიქცეთ, ეს პიროვნება კიდევ რაღაც ისეთ თამაშობს და რაღაც ისეთ ხიბურშია და მან ძალიან კარგად იცის, რომ თქვენ ნერვიულობთ და საღაცნაირად სიამოვნებს. ძალიან კარგად იცის ისიც, რომ რამდენიმე დღეში თქვენ დაურეკავთ, ან თვითონ მოვა რაღაცნაირად დაკონტაქტებით და ესე შეხვდებით ერთმანეთს, ეს ძალიან კარგად იცის, ჩვენივრად კარგად. და ეს სხვათაშორის არაერთხელ მომხდარა თქვენს ურთიერთობაში. მაგრამ ყველაფერს აქვს ბოლო, ხო? ერთხელაც აი ასეთი კინკლაობა, ასეთი კონფლიქტი, ვფიქრობ, რომ არ დამთავრდება კარგად. ეს არის ჩემი აზრი. სუბიექტური აზრი. მოდით შევეკითხოთ აბა ტაროს. პერსპექტივაში თქვენი ერთად ყოფნა. თქვენი ერთად ყოფნა. ეს კინკლაობა ამ ადამიანს შეიძლება მობეზრდეს კიდეც. იცით რა არის, თუ თქვენ არ გინდათ ამ პიროვნების დაგარგვა, მე მაგალითად გირჩევთ, რომ თქვენ უნდა გამოზარდოთ მაშინ თქვენ ჯგუაზე. არ უნდა მისცეთ საშუალება მას, რომ აი ამ კინკლაობაში, აი ამ კონფლიქტში ჩაგითრიოთ. უფრო სერიოზულად მიუდექით და მასაც მეტი სერიოზულობა მოთხოვეთ. ხომ გესმით? მასაც მეტი სერიოზულობა. პირდაპირ უთხარით და უსვით საკითხი, რომ მოგბეზრდათ აი ასეთი კინკლაობა. გინდა იყავი, არ გინდა წადი. მორჩა. აბა ნახოთ, ესე იგი, ამ პიროვნებასთან თქვენი ერთად ყოფნა. როგორ მოსწონს ტაროს? ამ ეტაპზე მოსაწონი არ არის ეს ურთიერთობა, მინდა გითხრათ. ნამდვილად არ არის მოსაწონი.
რა ენერგიებს შემოიტანს ეს პიროვნება მომავალში თქვენ, აი ნახეთ, ისევ კონფლიქტი ამ ადამიანს კონფლიქტის გარეშე არ შეუძლია. თუმცა არ არის ძალიან ძიმე კონფლიქტი, ეს როგორია, ძით კინკლაობა, რომელიც შემდეგ დიალოგის გზით ძალიან კარგად წესრიგდება. Ну, родемде, о, родемде შეიძლება. А, თქვენი სურვილი ამ პიროვნების მიმართ რა არის? აბა, მოდით ჩამოყალიბდეთ, რა არის თქვენი სურვილი ამ პიროვნების მიმართ? თქვენი სურვილი ამ პიროვნების მიმართ, რომ იყოს თქვენს გვერდით, მაგრამ რაღაცას ვერ ბედავთ. რაღაცას ვერ ბედავთ, რომ პირდაპირ უთხრათ. თქვენი ჩანაფიქრი რა არის? რა სითხოთ ამ პიროვნებისგან? მათო სექსი არ არის, ხო? ითხოვთ ალბათ, რომ საერთოდ იყოს თქვენთან, რომ არ გიღალატოთ, რომ დაოჯახდეთ, ხო ესეა? ეს ბუნებრივია. თუ თქვენც დასაოჯახებელი ხართ და ისიც დასაოჯახებელია, ბუნებრივია, რომ გაგიჩნდებათ ასეთი სურვილი, დაოჯახების სურვილი. მაგრამ თქვენ ვერ ბედავთ, ამ წინადადების, ამის თქმის გერიდებათ თქვენ, ამ ნაბიჯს ვერ დგავთ. ამ არგანის მიხედვით მე გირჩევდით თქვენ, რომ გადადგათ ნაბიჯი. გადადგით ნაბიჯი, ეს უფრო გაარკვევს სიტუაციას. თქვენს მხარეს არის, მინდა გითხრათ, უპირატესობა. ეს ადამიანი თქვენგან თუ წავიდა, ადვილად ვერ მონახავს თქვენაირ გოგოს. ადვილად ვერ მონახავს. ამიტომ თქვენ უთხარით ეს თქვენი ჩანაფიქრი, რომ გინდათ მასთან ერთად ყოფნა. შეიძლება ხისტად გიპასუხოთ იმ წუთშივე, მაგრამ რომ დაშორდებით, რომ წავა, ხო, თავის სახლში დაფიქრდება, გაიაზრებს ამ ინფორმაციას, აწონდაწონის და სხვანაირი პასუხი ექნება. აბა ნახოთ, როგორი პასუხი ექნება ამ მოფიქრების მერე. აი ნახეთ. მოფიქრება დასჭირდება ამ ადამიანს. აი როგორც კომპიუტერი საჭიროებს, ძველი კომპიუტერი, რომ რაღაცა პროგრამა რო გადაამუშავოს, ხო, რაღაც ნელა მუშაოს და ბოლოს გახსნის რაღაცა პროგრამას, ხო? აი ესია ეს ადამიანიც. ამ პიროვნებას არ უნდა თავისუფლების დათმობა. აშკარად არ უნდა. არ უნდა ჯერ დაოჯახება. მაგრამ რა არის იცით, რომ თქვენზე უკეთესიც ძნელია მისთვის, რომ იპოვოს. ძალიან კარგად ხვდება თქვენს უპირატესობას. შვენივრად კარგად ხვდება. არ უნდა თქვენი დაკარგვაც, მაგრამ არ უნდა თავისუფლების დაკარგვაც. აბა ნახოთ, რას იზავს ეს პიროვნება? რას იზავს? მოდით ჯერ მევნახავ, ხო? რას იზავს? ვერც ვერაფერს ვერ იზავს. თქვენ ხართ მაგიური ქალი მის ცხოვრებაში. მაგიური, ძალიან მაგიურად მოქმედებთ მის ფსიქიკაზე, მის აი ყველანაირად, აი სასურველი ქალი ხართ მისთვის ყველანაირად. თქვენი ფიქრები ტელეპათიურად მისდის მას. თქვენი ფიქრები არასვენებს მას, მოსვენებას უგარგავს. თუნდაც უნდოდეს მას დაშორება და თქვენგან, თქვენი ცხოვრებიდან წასვლა, თქვენი ერთი გაფიქრება, მონატრება და იმ წუთში იწყებს თქვენზე ფიქრს. და მოდით ვნახოთ ახლა სამი არკანი ამოვიღოთ. და რას იტყვის ეს სამი არკანი? ეს სამი არკანი იქნება ერთგვარი პროგრამა ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ესე იგი, ჩვენ საუბრობთ ასეთ თემაზე. რას ფიქრობს ეს ადამიანი თქვენზე? რას ფიქრობს ჩაფიქრებული ადამიანი თქვენზე? რას ფიქრობს, ნახოთ აბა. პირველი, მეორე და მესამე. ამოვიდა სამი არკანი. დიდი სურვილი აქვს თქვენს მიმართ, მინდა გითხრათ. დიდი სურვილი, აქაც ისევ თქვენ ამოხედეთ ნახეთ. დიდი სურვილი აქვს. აკეთებს ორ არჩევანიდან რომელიმეზე უნდა რომ გააკეთოს. ერთი არის თავისუფლება, როგორც გითხარით წეღან, და მეორე არის თქვენზე დაოჯახება. და ესე იგი, დაოჯახება არ უნდა, მაგრამ დაოჯახება არ უნდა, იმიტომ რომ თავისუფლება უნდა, მაგრამ თავისუფლებაზე რომ უარი არ თქვას, მაშინ თქვენ დაკარგავთ. აშკარად ამას გრძნობს. და ამიტომ თქვენ ძალიან მაგრად გეხართ მის ცხოვრებაში. ძალიან მაგრა. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ერთად ყოფნის პერსპექტივას.
მოდით ავჩეხავ კარგად. კარგად ავჩეხოთ. Და აბა მოემზადეთ, როგორ ხედავს? Როგორ ხედავს? Ნახეთ. ადამიანი წარმატებული, ბედნიერი. Მინდა გითხრათ, რომ ეს არის ეს პიროვნება. გამარჯვებული თავის თავზე. Ძალიან კარგია. Ძალიან კარგია, რომ ამ პიროვნებამ უნდა შეძლოს თავისავში აღმოჩენა, რაღაც აი უფრო ძვირფასი, რაღაცა პრიორიტეტების, ხო? რაღაც გადაფასება ხო უნდა მოახდინოს ადამიანულ ეს არ ვარგა, ეს შეიძლება, ეს უკეთესია თქვენთვის, ხო? აი რაღაც ხო უნდა შეძლოს ადამიანს ახლა დაანახვა, ხო? თავისი ცხოვრებისთვის რა არის უკეთესი. ეს პიროვნება ხედავს რაღაცა კარგ გამოსავალს თქვენთან მიმართებაში და ეს გამოსავალი არის ის, რაც თქვენს გინდათ. აი მე ახლა გაჩვენებთ ამ ორ არკანს. შედგა ფაქტიურად პროგრამა, რაც მოიჩქარის თქვენკენ ძალიან სწრაფად. ეს არის სამი არკანის ინფორმაცია, ერთგვარი პროგრამა. ჯიუტი, ჩაფიქრებული პიროვნება, ჯიუტის შეყვარებული და თქვენს მიერ მორჯულებული ეს პიროვნება. ჭირვეულის მორჯულება რა ფაქტიურად გამოდის ასე, ჭირვეულის მორჯულება. ადამიანი, რომელსაც თავისუფლებას ვერ თმობს, რომელიც თავისუფლებას ვერ თმობს. მაგრამ თქვენ მაინც თქვენსას გაიტანთ. დასკრინეთ ეს ინფორმაცია, შეინახეთ და დახედეთ ხოლმე და წარმოიდგინეთ და გაიხსენეთ რა შეკითხვასთან დაკავშირებით ამოვიდა ეს სამი არკანი. რას ფიქრობს ჩაფიქრებული პიროვნება ეხლა ამ ფუთას და როგორი როგორი ადამიანი ხართ მის გულში? აი ესეთი ინფორმაცია ტაროსგან შემოკარგებო. აი ნახეთ კიდევ ქვემოთაც დაჟდა ქალი, რომელიც სიტუაციას და ადამიანებზე ახდენს ზეგავლენას, ძალიან წარმატებულად, ძალიან ჭკვიანი ქალი. ეს ხართ თქვენ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება შემოკარგო. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც ქვემოთაც წერია ვიდეოს ქვემოთ. 599577 343. დარეკეთ, დამილაიქეთ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და ვიდეოს არის საშუალებით დაგირეკავთ და გავშალოთ თქვენთვის ტაროს კარტი იმ თემაზე, რაზედაც გნებავთ, რომ გაიგოთ ინფორმაცია. დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ, მადლიერება გამოხატეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს სამყაროს არხის, უბრალოდ ტაროს სამყარო თავიდან ერქვა, ხო გახსოვთ? ტაროს სამყაროს არხი ერქვა თავიდან და ეხლა ტარო ქვია. ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ და რომ ჩემთან ერთად ხართ. ღვთისმფარველობა ქონოდეთ და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.